რა ქენი გუდუნა? რა ქენი კუტუნა? დღეს 3 მარტია, მედის დღეა. 10 წლის წინ 3 მარტს ეთნოგრაფიულ საზოგადოებაში პოეზიის სასახლის პრეზენტაცია შესძინა. იყო მილოცვები, იყო გამოსვლები, გაზეთებმა აირეკლეს, შემდეგ ისევ პრემიები. დღეს 10 წლის მერე ისევ 3 მარტს შეიძლება ითქვას, რომ გასრულდა ესე ამბავი, როგორც სიზმარი ღამისა. ჩვენ ვართ პოეზიის სასახლის ნანგრევებზე. არის ქალაქი დიდი, ქალაქი ბაჯაღლო ოქროსი, რადგანაც ახლოა ჟამი, კაშკაშა ვარსკვლავი ცისკრის, ვაი, ვაი, დიდო ქალაქო, მძლავრო ქალაქო, მეცოდება ის ქალაქი, ცეცხლმოდებული ქალაქი, ის ქალაქი ქალაქია, აბა ის რა ქალაქია, თუ ქალაქია ლაქია, ზოგი სულ სხვა ქალაქია, სიტყვა არის ჩემი სახლი და სიტყვები ქალაქია, ყველაფერი ლაქ-ლაქია, ანდა ქალაქ-ლაქია. იცი რა გამახსენდა? ადამ სადა ხარ? რეპორტაჟი პოეზიის სასახლის ნანგრევებიდან. ეს ამბავი წიქარას ზღაპარს მაგონებს, იცით? გინაც აღარ წყალი გადააგდე და გინაც წყალი გადაასხე. მდევარი მაინც გდევს. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც წიქაროსან ამბავს დაემგავსა და ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟიც პოეზიის საღამო, რომელსაც დედის დღეს ვუძღვნით, რაღაცა ესეთ სინტაგმას ბადებს, წიქაროსანი მგოსანი. პოეზიაში ეს დევარის ალეგორია ხშირად არის ქარი. აი თუნდაც გალაქტიონი გავიხსენეთ. ქარო რა გინდა, რას დამდევ, რას ნერჩი ბარბაროსულად, ყაყაჩო აყვავებულა, ვარდი ყელამდე მოსულა. ეს მდევარი ბავშვობიდან დამდევს. 63 წლის წინ წმინახევრის ასაკში მე წამართეს, გადაასახლეს იუტებში. ახლა ჩემი არტისტული შვილი პოეზიის სასახლის საკუთარი ხელით დაძერწილი. მათ შორისაც ბევრი მოვლენა იყო. წავიკითხავ იმ ლექსებს, რომელშიდაც ქარი ქრის. ოთარ კილაძე, ბუხარი. აი დღეს შეიძლება უკანასკნელად სტუმრათა ვარ ჩემი პოეზიის სასახლის ნანგრევებზე. მე შენთან სტუმრად მოვსულ ვარ ახლაც, აქ მიპოვნია დღის დასასრული, მე მიყვარს შენი პატარა სახლის სიმყუდროვე და კედლების სუნი, მე მიყვარს, მაგრამ ვერც ვიტყვი რატომ, ფესვი გადგმული სულში ისეა, რა იქნებ ჩემი სტუმრობა მარტო ჩვეულება და სინდისია და ისევ, ისე ვიხდი მადლობას და ისევ ისე ამზადებ ჩაის, ვინ იცის თოვლი როდის გადდება და რა იქნება, ვინ იცის მაის. მე დღეს ბუხარი ვერაფერს მეტყვის, მე დღეს სურვილებს გრიგალს ვატოლებ. ის აიშენა მან, ვისაც მეტი ჰქონდა წუხილი და სიმარტოვე, გარეთ შრიალებს ნოემბრის თოვლი, იძინებს ბაღი ქარით ნარწევი, ახლა მშვიდობით მე კიდევ მოვალ, შენი მსმენელი და ხმის გამცემი. ის უცხო ბაღი გუგებს მიპოვდა, მწვანე ცულებით მიპოვდა გუგებს, ზოგან ყვაოდა, ზოგან მწიფობდა, ზოგან ფოთლებით სიოდა უკვე და ქარმა მითხრა, რომ ფოთლებს შორის ჩემთვის მალავენ შანთებს და ღვედებს, რომ ერთი თავი აკლიეს სწორედ ქალაქის მაღალ და მაგარ კედელს. ქარის მეტაფორა ყველაზე ხშირად არის პოეზიაში. აი ისევ ოთარ ჭილაძე. ქარს მხოლოდ მიაქვს, ქარს სიტყვაც მიაქვს, მაგრამ ხანდახან განგებ ატანენ, რომ მოიშორონ სიტყვის სიმძიმე და ქარს დაბრალდეს ქარში ნათქვამი. ქარი მოვარდა, ქარმა მომაგნო, ქარს გავეკიდე, ქარის ბრალია,. ქარით დაღლილი, ქარად ვიქეცი ქარო, როდემდე ვიქნები ასე? ხმას გამოსცემდა ქარით სიმივით, მაგრამ უაზროს მძიმეს და დამღლელს, ხოლო ის შუქი თუ ქვის ღიმილი ასე ართობდა გარინდულ სახლებს, მაგრამ პოეტი მაინც ეძებდა მარადისობის პალსა და მიზეზს, დარბილს ბავშვი, მშიერ მხეცებთან, ფიქრებთან მარტო რჩებოდა ისე. ადამიანი იყო პოეტიც და ჩვეულებრივ კაცივით ღარბად სუნთქავდა ღამეს, ხოლო ტყოებში ქარი წიოდა, სტკიოდა ალბათ. როცა ქარს სტკივა, რაღა თქვას კაცმა, ხომ არ იკივოს კაცმაც ქარივით, ან დაუებარ მალაღოს ნაცვლად, ხომ არ დაიდოს წყულზე მარილი, რომ არ ასოდეს, არ დაეძინოს, არ იტივტივოს ბნელში ტივივით და ყველაფერი ტკივილს შესწიროს, თუ კი სინათლეს კაცის ტკივილი. ადამიანი იყო პოეტიც, ბევრჯერ წაექცა მასაც სხეული და მხოლოდ სული დროშად ქცეული ვერტიკალურად იდგა ყოველთვის. მართალია ქართან არ არის დაკავშირებული, მაგრამ საერთო სიტუაციას ესადაგება. არის ერთი განცდა ასეთი დრამატული და არის რაღაც კიდე მეორე განსხვავებული განცდა. მადლობელი ვარ ამ ტკივილისთვის, სადღაც აქვს პოეტს. ბედნიერი ვარ, გმადლობთ ნახვამდის, ეს განშორება იმედით მავსებს. არ მყავდა ღმერთი და ბედს დავყავდი და თავის ნებას მახვევდა თავზე, რაც დღემდე მოხდა თავისით, მე არაფერში არ ჩავრეულ ვარ. დრო კი გაფრინდა და ჯერ არ ვიცი რა გამოსტაცა ჩემმა რვეულმა, რაც დღემდე ითქვა, ქარისთვის ითქვა, სათქმელ სურვილის ჭარბობდა თქმისა და ვარსკვლავივით შორეულ მიზანს ძაღლივით მწარედ უყებდა სიტყვა. ადგილს მიწაზე ყველგან იშოვის დღეის აჩრდილი და ხვალის მტვერი, მაგრამ ვერავინ ვერ მოიშორა იმედი სულის მთავარი მტერი. იმედი სულის მთავარი მტერი. ამ სიტუაციას ვიდრე განსხვავებულად გამოვხმაურებით, ერთხელ კიდე შევეხმიანოთ ვაჟასენით. ეს განცდა ჯერჯერობით ცოცხლობს და შეიძლება დიდხანს იცოცხლოს. როდესაც მოგვწყვეტენ ჩვეულებრივი ფესვებიდან და ასეთი განცდა მაქვს, ასეთი განდევნის. ერთხელ მაუნდა ალუდას, ერთხელ მაბრუნვა თავისა, მშვიდობით საჯიხვეებო, გამახარელნო თვალისა, მშვიდობით ჩემო საჰკარო, გულში ამშლელო ბრალისა, მშვიდობით ჩვენო ბატონო, ყმათად მიმცემო ძალისა. და კი ვაჟასთანა ვართ, კიდევ ერთხელ ვთქვათ, ვაჟა და ეს განცდაც არ არის უცხო ამ სიტუაციისათვის, სტუმარ მასპინძელიდან ალუდას ხელფეხ შემოჭილს, როგორ ისწორდებიან. დარლამსაც შეეწირები ყველა დასჯახის მასაო, წაღლიყოს თქვენი მკვდრისა და უპასუხებდა ხალხსაო, ლამის რო არ შეეწიროს ერთი უყურეთ ძაღლსაო, ყვირიან თანაც ნელ-ნელა ყელში ურჩობენ ხმალსაო, ძაღლიყო ყელში ამბობდა მინა მოსჭრიდნენ თავსაო. თავები მოჭრილია. მიწასთან არის გასწორებული. ისე კაცმა რო თქვას რა პოეზიის დღეები ამიტყდავა რა, მაგრამ ეს მეც მჭირდება, მაგრამ სჭირდება შვილს, თანაც არქიტექტორს. რა თქმა უნდა ცოლს, ასევე არქიტექტორს. მეგობარს სჭირდება, ჩემ სტუდენტებს სჭირდებათ. სივრცე სჭირდება, რომ გახმიანდეს და დრო სჭირდება, რომ არ დამდორდეს. ფიქრობ, მადლობაც უნდა გითხრათ ამ გამოცდისათვის. ქარო რა გინდა რას დამდებ, ისეთივე შეგრძნება მაქვს. ისეთივე შეგრძნებაც მაქვს, როგორც იმ დიდ ქართველებს. მადლობელი ვარ სწორედ ამისთვის. გახსოვთ, ჯობს რომ სიბნელი შენ გეშინოდეს, ხოლო სინათლის არა. ხო, ასე მეტყოდა დედაჩემ. ჯობს რომ სიბნელი შენ გეშინოდეს, ხოლო სინათლის არა.. რამოდენიმე ფრაგმენტი მინდა თქვენ. ეს არის ახლახან გამოსული წიგნი ოთხი ლაპარაკი. ეს არის წყალწყალა ლაპარაკი, გაცეცხლებული ლაპარაკი, აირზე ლაპარაკი და მიწაზე. ერთ ფრაგმენტს წავიკითხავ ისევ ხეებთან დაკავშირებით და შემდეგ ფრაგმენტს აირზე ლაპარაკიდან. შეფუჩებულ ნაცარ ფერფლის ქუჩის პერსპექტივაში სიტყვის ხე დგას სიტყვის ცეცხლთან იზღა ლაპარაკობს, ლაპარაკით ფარავს, არავს, ასე იტყვის ზარავს, აბა ნუ გაახურეთ დააყენე ენა, მე ოლე ვარ ბრყენა, ვერ დამბუგავ, მე სხვა ხე ვარ, მე სახე ვარ, მე ენა ვარ პოეზიის ოლე, ნახე კვამლი აიკვამლე და აქედან დააბოლე, ცეცხლმა ბოლი გამოიბა კუდა და კუდა მოძვებული გაბოლდა და გაიგუდა, სხვა ვერსიაც იყოს უნდა. ნაცრის სიზმარს დაუბრუნდეთ, ნახოთ კიდევ რა ნახა. ნახა ზეცა ავლით როგორ აივსო, კვამლით როგორ გაივსო, ავილი და კნავილი და კალიით გაივსო, ნახა ზეცა ბოლოს ბოლით როგორ აივსო, ბობოლით და ბობორიკით გაივსო, ზეცა დანაგვიანდა, ვიდრე არ დაგვიანდა, დაგვი დაგვი დაგვიანდა, იქნება არი გვიანი გამოჩნდება ჩანდა ჩანდა, ბანდა ბანდა ბანდა, მრუმე არვე, წარვე წარვე, უკვე არი გვიანი იანი იანი იანით, ზეცის გზები აივსო, ზეცა ავლით, ზეცა კვამლით, ზეცა ბოლით, ბობოლით და ბობორიკით გაივსო, ყველა ერთად ბოგინობს, ყველა ერთად ბობღინობს, ყველა ერთად ბოდავს, ბობოლები ბობოქრობენ, ბობორიკა რიკაობს და ბობოწვერა ბობღავს, მოდის რაღაც უჯმაჯური, შარი შურით, შავი შურით, ყველა ერთად ყიყინებს, ყმას უწყობენ, ხელს უწყობენ, ფეხს უწყობენ, დაფ-დაფსა ბობღანს. ყოველივე ის რაც იხილა, რაც ნაცარმა ნახა, რაც ილაპარაკა, რაკა, რაკა, რაკა. აღივსო ცა ჩარდახი მისი დიდებისა და ძლიერების კვამლით. ოქროს ცეცხლით გამოცდიან, ოხ, როს ცეცხლით გამოცდიან, ცეცხლით ხეებს გამოცდიან, ხეებს ცოცხლად გამოცდიან, აი მაშინ გაოცდიან რა ყოფილა ამიანტოს, ქვა და რკინა, ხე ჯავარი მოხდენილი, ჯავარი ხო ჭადარია, ჭადარი ხო ხეა, ხე ცოცხია, ხე ცეცხლია, ცეცხლი ცეცხლჯავარიანი, ცეცხლი ზოგჯერ ჯავრიანი, ცოცხი ხეა ამიანტოს. ცა არაფერს მალავს, ხე ყველაფერს ფალავს, ზეცა როგორ გაიჭვარტლა, ზეცას დაგვაჭირდება, ზეცა დანაგვიანდა, ვიდრე არ დაგვიანდა, დაგვი, დაგვი, დაგვიანდა, ნაცარავი მოვიდა, ნაცარავი, ნაცარეული მოვიდა, ნაცარეული, ნაცარიელი მოვიდა, ნაცარიელი, ნაცარა გზით მოვიდა, ნაცარა გზით, ნაცარა დროს მოვიდა, ნაცარა დროს, ნაცარახჩინით მოვიდა, ნაცარახჩინით, ნაცარაფერი მოიტანა, ნაცარაფერი, ნაცარგანი მოიტანა, ნაცარგანი, ნაცარღანი მოიტანა, ნაცარღანი, ნაცარშინი მოიტანა, ნაცარშინი მოიტანა, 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 ნაცარიზმი დაამყარა, ნაცარიზმი. მე ვარ ცეცხლი ცოცხალი, ცოცხი ხეა, ცოცხი ხეა, ცოცხი ცოცხი ხეა, ხეა ცეცხლი. მე ცეცხლი ვარ, ვარ ცოცხალი, ვიყავი მკვდარი, შავი ცეცხლი, ცეცხლი შავი, შევიცვალე. ჩაվել ნავით ჭაში ჩაվել, სიმაღლეთა ასაღებად, სიღრმეებში განვმარტოვდი, ჩემს წიაღში დავიმალე, დავიმალე, დავიმალე. 40 დღე და 40 ღამე, 40 დღით და 40 ღამით ჩაվել ნავით, ჩაվել ნავით, ჩავინივთე, ჩავინავთე, ჩავნავთობდი, არ გებეროთ გულს ვართობდი. რაკი შევატყე ამ ხტომი იყო უცხო დრო იყო და სევდიანად, რა ქვია მეთქი როცა ავარ და უცხო ფაცხა ფუცხით, როცა მთაზე იდგა. ვულკანიო მითხრა, ავდივარ ამაღამ ჟამაღმა, მითხრა და ამღერდა, ამაღლდა, ამაღლდა. უცხო ცეცხლმა მითხრა, უცხო სიტყვა დავარდა, უცხო ქადაგად დავარდა, სიტყვა ქალაქში ჩავარდა, ცეცხლის ლავად გადაიქცა, დაიქცა, გამდინარდა, გაიქცა, იქცა, დაიქცა, მეხი გავარდა, ელვა ქუხილი, ცეცხლის ემანაცია, ცეცხლოვანი წუხილი, ვიხილე წუხელი, რო ორ ცეცხლ შუა ჩავვარდი, ზეცამ ცეცხლი ჩამოუშვა, მიწამ ცეცხლი აუშვა, აუშვა, ვიხილე წუხელი ხელი. გახელებული ქალაქის თაუზე, მიხილე წყვილი, წულიხე წუხელ, არც ერთი არ იყო ძუხე, ალამდარი, ალადამდგარი, ორი ხეცა, ორი შვილდი, ორი ლომი, ორი თხეცი ეცა, რაც ცეცხლის ხაზზე მოვხდი რა, გაცეცხლებულ ცეცხლში ჩავდექი, გამომეღვიძა ავდექი. ნახე მოლბერტი კივი, საკეთ რვეულს ტკივა და ფანჯარა კივა, ხეს ფოთლები ცვივა, თენდება და მცივა, ხეს მოვპარე ვაშლი, მეცოდება მაგრამ ზეცას ხეებს ვაშლი, ზეცას ხეებს ვაშლი. როგორც ჩანს, უფრო ადრე წამიშლია ჩემი არტისტული ყვავილები. ჩემი ტექსტი კარზე. ეს რა ქარია? ეს რა ქარია? თქვი ზაქარია, თქვი ზაქარია, ენა ქარია, ენა ქარია, ქარი გზა, გზა ქარია, ქარია, ქარი გზა, ედემ ქარი, ედემზეა დელა ქარი, დელაქარში დარბაზები, ან და უფრო ქარბაზები, უშქარი და ლამაზები, დარბაზებში სურათები, დარაბები, კარებია, სურათებში ქარებია, ქარბაზებში მიმავალი უცნაური გზებია და ჭაბა-ჭუბა ჭებია, ჭაბა-ჭუბა ქარ რთულია დელაქარის შენობა, ფასად ძვირი ნაშენები, მიშენებით, მოშენებით, დაშენებით, ჩაშენებით, ცაშენებით, ქორო, ცაშენებით გაივსო, ცაშენებით გაივსო, ღობე ყორე აუყურეთ, აუყურეთ, მიაყურეთ, სადაცაა ცას თვალები დაევსოს, დაეხმარეთ, დაეხმარეთ, ყველა ღონე იხმარეთ, ჩქარა, ჩქარა, ილეთ, ილეთ, ცას თვალები აუხილეთ, ბესოს უთხარ, უთხარ ბესოს, ლესოს ენა, ენა ლესოს, თესოს ქარი, ქარი თესოს, ცას თვალები არ დაევსოს, ცას თვალები არ დაევსოს. თვალი რა შუაშია, რა თვალების თამაშია, თავ ქარია ქარაონი, ქარი უსტაბაშია, შია შუა ტაშია, აი საქმე რაშია, რაში კიდე რაშია, იქნებ ქარიც რაშია, იქნებ ქარსაც რაშია. დელაქარი ის აქარი, უთავბოლო თვალუწვდემი, თვალშემკული, თვალმომჭრელი, თვალსაჩინო, თვალწარმტაცი, თვალადი და უთვალავი გამოფენის ქარბაზებით, უცნაურად ლამაზებით. ხო ამდენი ქარბაზია, არც გვერდი გვერდ, არც სართულად, უფრო რთულად, ერთმანეთს არ აზიან, ქარბაში რო ქარბაზია, იმაშიაც ქარბაზია, იმ ქარბაშიც იმ და იმ ქარბაშიც რო არ მინდა, იმ ქარბაშიც ქარბაზია, როგორც ზემოთ აღინიშნა, ქარბაზები ლამაზია. სურათებში მალხაზია, ანუ ქარი, უშქარი და ნოქარი და მაღაზია, მაღაზინე, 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 ქორო უშქარი, ქარი მრავალი, ქარი, ქარი კარნავალი, ყველა ერთად მეტად უშტი, ვიდრე დედამიწის გუშტი. სურათში რო სურათია, იმაშიაც სურათია, იმ სურათშიც იმ და იმ სურათშიც რო არ მინდა, იმ სურათშიც სურათია, სულ 10-ია. პირველშია თაფქარი, მეორეში ნიაფქარი, მესამეში დელაქარი, მეოთხეში ფეიქარი, მეხუთეში ქონდაქარი, მეექვსეში დასტაქარი, მეშვიდეშია ნოქარი, მერვეშია ლოლოფქარი, მეცხრეშია ბობოქარი, მეათეში ჯადოქარი. აი ერთი დასტა ქარი, ისე უფრო მეტია, აქ რაც არ დაეტია. სხვა სურათში ფანქარია, მეორეში ამქარია, მესამეში შაქარია, მეოთხეში ქაქარია, მეხუთეში უშქარია, მეექვსეში ლაშქარია, მეშვიდეში კვლავ ნოქარი, მერვეშია ქიაქარი, მეცხრეში აფთიაქარი, მეათეში საჩუქარი. ეს მეორე დასტა ქარი, ამაშიაც 10-ია, სულ 50-ია. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, სურათებში ქარებია, ბორბლიანი ქარბორბალა, ბორბოლებში ძრავებია. აქ პროგრამას გააჩნია, მშვიდებია, ავებია. ინსტრუქცია: ეს ღილაკი გადაწიეთ, ის ღილაკი გადმოწიეთ და ამ ღილაკს დააჭირეთ, ცოტა კიდე გაიჭირეთ, ცოტაცა და მერე დაუბერე, ასეთი რებუსია, რაღაც ქარებუსია და ქარებიც ერთმანეთთან სურათიდან სურათებში მიდიან და მოდიან, ან და მიდი მოდიან, ან და კიდე ქარები, ან გახსენი კარები, იგორაონ კიდით კიდე, ყველა ქარში კარია, კარის იქით ქარია, იმ ქარშიაც იმ და იმ ქარშიაც რო არ მინდა, იმ ქარშიაც კარია, იმ კარს იქით იმისა და მის იქითაც ქარია, ყველა ერთად მეტად კუშტი, კუშტია და უშქარია. აქ რამდენიც ქარია, იმდენივე არია. არის როკი, ჯაზიც, არის სიოც, ნაზი, აი სია. ამ ქარში რო აი სია, ანუ დილისა არია, მეორეში სხვა არია, მესამეში დაისია, მეოთხეში ივლისია, თორო ივლისია ენძელას და შროშანიცა, მეხუთეში სოცარტია, მეექვსეში მოცარტია, ნარნარია, ქარნარია, მეშვიდეში ვაგნერია, მერვეშია რიარია, მეცხრეშია სიმფონია, დიახ, მეცხრე სიმფონია, მეათეში ჰარმონია. ერთ ქარში რო შრიალია, მეორეში რიალია, მესამეში ხმაურია, მეოთხე მტიაურია, მეხუთეში ტკივილია, მეექვსეში კივილია, მეშვიდეში რექვიემი, მერვეშია ბონიემი, მეცხრეშია ქარღანი, მეათეში არღანი. ქარი ედემიდან უბერავს, ქარი ედემისკენ უბერავს. დარბაზებში ქარია, დარბაზებში ქარია, ქარიაო მარია. ქარი დარბის დარბაზებში და დარაბებს არბებს, ქარი დარბის, აღამჭალებს ბროლის ჭაღებს, ქარი დარბის, ქარი და დაკეტილ ბაღებს აღებს, ათოვდა ზამთრის ბაღებს. ცხოვრებისაგან დაჭრილი ლომი, ეხა რომ ოხრით შამფში ვარდება, სხვა ისტორიის წინაშე მდგომი, აქ სხვანაირად აღიმართება. მოდი ამ ნოტაზე შეიძლება დავამთავროთ გალაქტიონით.